داری خورده ایتا را بار نمیدهدم رای اماد خود بیدی ماری شما بیتا اماد شمالی تکیه را بیتا رای شما چم امیدم یا چم امیدم گزو اگه خاکم چمیانی آریان سا گم سرد نیز خوره بسیه خاوی شد وقت بینیز خاک نوشی دم سادر خاک نوشی دم سادر خاک ქვეყანა თავზე გვენგრევათ, თქვენ კი მიწასაც კეთრით. რა იყო რაშია საქმე? რაშია და იმაში რომ ჩოხელებს აღარაფრად გვაგდებენ. როგორ თუ აღარაფრად, ეგ საიდან გამაიტანე ხალო? აგე? ტაშკენ და იდან მემოწმება. მოდი აქა ხალო. და მემოწმები კი არა რო, მეცაც ვიზამ. ე, შეთე. მოდი აქა ბალღო. მოდი აქა შვილო. მოდი ბალღო. აი ამ ბალხს ხომ ხედავთ? ხედავთ. არა, ხომ ყველანი კარგათა ხედავთ ხალხო? ხედავთ. აი ამ ბალხს ცოლი უნდა. ნუ დაი მაგის ახლა. რა გაჩინებ? რა გაჩინებ რა? მე რა დაიცით რომ ქალმა უარი გითხრა? ვინა? როგორ თუ უარი? მე და ხომ ისე იყო დაკანონებული გუდამაკარში. ვის კარზედაც არ უნდა მისულიყო ჩოხელი. აჭნი იქნებოდა ის თუ ბრმა უარი არ უნდა ეთქვას. ო, ეგრეა. ეგრე იყო ყოველთვის. ეხლა ეგრე აღარ არის, არა. ბალღო. ცოლი გინდა? ამოიღე ხმა. ო, მინდა. უნდა და რა. ამ გაიგონეთ ხალხო. უნდა. მერე და რა. ვინ არ მოგცათ, ვინ გითხათ უარი? ვინა და დიდება ამ წარიამ. არ მოგცემთო. ის დრო აღარ არისო. ყურები გამოიჭიჭკნეთ ბნელებოო. როგორ? ბნელებოო? ეგრე თქვა? ჰო, ეგრე თქვა. ჰო, სწორედ ეგრე თქვა, ბნელებოო. მას? ეს განცხადება მხოლოდ ფერდინანდის ბნელობას თუ გაუტოლდება. ეს ხო ნამდვილი კაზუს ბელია. ვაინა! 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 ომი! მხოლოდ ომი! და ეგ აქვს საჯოს იარაღის ძალამ! ასე არ არის ხალხო! ასე არ არის! დაიჩოკეთ! შეფისო დროშას რომ წავალ და ჩვენ ძალადაც წესებს აღვადგენ. მიდიო! ქალები გვერდზე გადგნენ. კაცები დარჩებიან სათათბირო. ცოდმომდე, მიდი, მიდი კაცებში გაერიე შენ, გამორჩეულო შენა. უპირველეს ყოვლისა ჩვენ მთავარ სარდალი გჭირდება. სიბერის გამო უარს ვამბობ ამ თანამდებობაზე. ვთავაზობ დავირჩიოთ ვაჟი გოგი. გამოცდილი კაცია. ომში და ლაშქარში ნამყოფი. სორია, სორე, სორია. კარგია. ხალხო, ხომ მართალი ვარ? გავიდე ვაჟი გოგი. დიდი მადლობა მეგობრებო ამხელან დობისათვის. დარწმუნებული იყავით, რომ გავამართლებ. მაშ ასე. გადავდივარ საქმეზე. არც ერთი სახელოვანი ლაშქრობა ბრმა და ქაოსურად არ ჩატარებულა. უპირველეს ყოვლისა თანამდებობები უნდა გავანაწილოთ. მე მგონი, ჩვენი მამაცი ქალების გარეშე არაფერი გამოგივა. ომი ქალების საქმე არ არის. ოგია, შენახარ სარდალი და შენ გადაწყვიტე. არსარია, სარე! მაშ ისე იქნება, როგორც მე ვიტყვი. დედაკაცები მიიღებენ მონაწილეობას ამ ლაშქრობაში. ჩვენი ერთი ქალი სხვა ათი კაცის ფასია. კაკო, მოდი აქ. ოჩა კაკო. შენ იქნები ჩემი ადიუტანტი. აპარეკ სამხარაული. ბარ. შენ ინიშნები მემატიანეთ. გევალება დაპყრობილი ადგილების აღწერა. დადეთ ფრივში. დადიო. გისმენ. შენ ინიშნები მეზარბაზნე. არის, ვაკუხებ. ყველა დიდ სარდალს ლაშქრობაში თან ახლდა წერლები, ფილოსოფოსები და ისტორიკოსები. ამ ლაშქრობაში ჩვენი ფილოსოფოსები და მწერალ მემატიანეები ბევრ რამეს შეიწერენ იმადგან, ვისაც ჩვენ დავამარცხებთ. ჩელა, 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 ჩელა.
ფილოსოფიურ გამოკითხვებს მე ვაწარმოებ. თანახმა ვარ, ჩადეკით. ომი ბევრ დავცაბადებს და ჩემი ყოფნა უცილებელი იქნება. სორია, ჩადეკით. მე ძოლი მინდა და უარს მეუბნებიან. ამხსენი თქვენი დედა ვატირებ, ტრებო, ვირებო, გამყიდველებო, ამხსენი თორემ წაგასრეკ თავებ. ნუ ღელავ გალილეი, ახსენი ფიარულავ. უშენი. მოიცე. თქვერა უკვე ყველაფერი გაანაწილია. და მერე არ მიყევარ ჯარში. შენ აქ ჩემი გალილეის საგანგებო დავალება გეძლება. შეიძლება მტერი ჩვენ სოფელს დაესხას ჩვენი აქ არ ყოფნის დროს. ვინ უნდა დაითვას იგი თუ არა შენ გალილეი? ჩები აქ. ოჩაკ? და ახლა მთავარი უნდა შევიმუშაოთ ჩვენი ლაშქრობის ტაქტიკა და სტრატეგია. ჩვენ რახან ცოტანი ვართ, მთავარი ჩვენს მოქმედებაში სისწრაფე და მოულოდნელობა უნდა იყოს. ჩვენი ელვისებური მოქმედებით მტერი ისე უნდა გავაბრუოთ, რომ კონსე მოსულაც ვერ მოასწროს. დასტოვე გაგო, ახლა თქვენ დედაკაცებო. გარახტინაი, შემდეგი. დაციავ, დაშტედავ. გამოთიქალ. თქვენი ნიშნებით მზვერალებად. კეთვავ, ნინვავ. ხიარულავ ქალებში. არის. თქვენი ქნებით ქვეითი მოლაშქენი, ანუ ინფანტერია. მე მოდია. შენ მერე. გაგო. ბერებო! ეხლა ვეწადით ხეობის შემოსასვლელში და ზვალები ჩამოაქანეთ, რომ გარეშემ ტრებს ხები გადაუკეტოთ. მესმის! შემდეგით! მომყევით! დედა! აი, მოგიკო და შავგანელი დედა! მიდი, მიდი კაცებში გაერიე! მაიცა! მიდი, შულო, ქალი ხვარ ახალ კაცებში. გამო, ქალო, რა სულე, ხარ? ოჰო, მოვდივარ. ჩაღი, შენი ნიშნები ლაშქრის წევრია. მე ამ ლაშქრობის წინააღმდეგი ვარ. იმიტომ რომ ომი ჩემი საზრით უდიდესი სისულელი და ბოროტებაა. მე ვთვლი რომ დიდება ანთ მწარია სწორედ მოიქცა თავის არჩევაში, რომ არ გაატანა გოგო აი ამასა. ე, ბალღო! რა გასურს? აი ისე სწორედ რომ ქაი თავის უბადუდა იყოს თავის არჩევანში. არავის არავის დაადობის უფლება. რა გასურს დაადობ? აი ისე. ვერავებო. მიხედა თქვენ საქმეს. ჩაღი. იცოდე დღეიდან სამხედრო მდგომარეობა გვაქვს გამოცხადებული და ყოველგვარი შეპასუხება კამათი იგრძელება. შენი ნიშნები ჩვენი ლაშქრის წერლად მორჩა და გათავდა. ჩადეგ წკრივში. სალომეუ, კადუშავ, მართავ, ორი ნაბიჯი წინიარ. აბა, დედაკაცებო, ერთი გვაჩვენეთ, რახმები გავთ. იყვირეთ, რაც ძალი დაღონე გავთ. აბა, ერთი, ორი და სამი! გეგობათ, ჩადეგ წკრივში. მაშასე, დედაკაცებო, თქვენი ნიშნებით თავარ მყრილებად, პირველები შეიჭრებით მტრის სოფლებში და ყვირილით პანიკასა და დაბრეულობა შეიტან. არის. ჰიტლერიკა. სურვა. არიცით? მე გასავლით, ბოლო სამი ქალი გამოდით. ჩემს მოძრაობებს დააკვირდით და კარგად მიყურეთ. ალე. ჰოპ, კარგია. ერთი, ორი, ერთი, ორი. შემომ, ხედეთ? მე მიყურეთ. აბა, ქალებო, ამოდით მაღლა. გაწეკით. ალე, ჰოპ, კარგია. შენც გაწეკი. ალე, ჰოპ, კარგია. წაწეკით. წაწეკით, შირვან, ქალო. მეც ახლა მოვალ. აჰა. ალე, ჰოპ, კარგია, ისეთ. ხომ არ გაბგინებ სამ. ერთი, ორი, ერთი, ორი, ერთი, ორი, ფრანცისული. ერთი. ორი, ერთი, ორი, ხელები, განზე, ფეხები, მაღლა, ერთი, ორი, აბა, ხელებო, ევროპული, ვინტო, ერთო, ვინტო, ერთო, ვინტო, ერთო, ვინტო, ერთო, ჩეთი, ჩეთე, გადი, გადი და ხელებში, ვინტო, ერთო, ვინტო, ერთო, ვინტო, ერთო, მეგრული, ერთი, ჯირი, ერთი, ჯირი, ერთი, ჯირი, ერთი, ჯირი, ხელაზე, ძნელი, ერთი, ჯირი, ო,
კარგია ესეც ასე. რა გადარდეს, პაპა? ამ ქვეყანაზე დარდი რო არილევა ისმადარდეს. როგორ აფიქრობ? ჯიში უფრო ბედნიერია თუ ჭკვიანი? ჭკვიანი? რატომ? იმიტომ რომ კარგი ჭკო აქვს გიჟზე. იქნება გის თავისი ჭკო უფრო მოსწონს. მაშინ რა იქნება? მაშინ ბედნიერია, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ იმის ჭკო არ ვარგა. რა არის ბედნიერება? კაცი რო ამ ქვეყანაზე მოსაგონარს დასტოებს, ის არის ბედნიერება. რა სინატრები? აბა რას? მე მინახია როგორ ყოლდნენ პაპა ჩემი საფლავზე იები. მეც ამას ვინატრებდი. რა არის სიცოცხლე? სიცოცხლე სევდა არის. ადამიანად ყოფნის ტკბილი სევდა. სიკვდილი? სიკვდილით სევდა არის. ადამიანად არ ყოფნის სევდა. მაინც? რა ვიცი, აი ერთ ამბავს მოგიყვებით თუ გინდა. აბა მოყევი? ადრე ყოველ წელიწად აი მთაზე ციკარს აკლავდნენ ნიშთან. დეკანოზი მთის წვერიდან თავმოჭრილ ციკარს გადმოისროდა და ხალხი ცდილობდა სამან ზემოთ დაეჭირა ციკარი. წყალობა ხალხს? წყალობდეს ხატი. შენის მწყალობელია. ღმერთო დიდება შემთვინა, ღმერთო მადლობა შემთვინა, ღმერთო გაუმარჯე ღვთისკარის მაშველებელს, მთავარ ანგელოს, შენი სახელი ჭირიმე. ელიასა და ზაქარიას გაუმარჯე! უკვდება ბარასი. გაიგონე? რა? ციკანმა დაიკიდო. მოგეჩვენ ალბათ, იცის ხო? რატო არ კვდება? ხანდახან ასე იცის, იგვიანებს, ანუ სიკვდილი არ მოაკითხო. რომ არ მოაკითხოს? ეგარ შეიძლება. რატომ არ შეიძლება? ეგეთია წესი. რომელი წესი? სიკვდილისა და სიცოცხლის წესი. ალბათ ხატის. შენი წყალობელია. იმიღებთ. სტუმარ ღვთისა, ბობძან. სტუმარ ღვთისა. აბა, დაგვილი სტუმარო. გაგიმარჯოთ.
კარგად იყვენით. სიკეთე და სიყვარული ნუ მოგიშალოთ ღმერთო. დალი. არასო, არა ვარ მიჩურული. როგორ არასო? კაცერ ხარ. ერთხანს როგორ ვერ დალიო? შემოსწრებისა. გაცნობისა იუნი. არასო. ხორცი მეერთვის თუმარ. არა, არა ვჭამ. მაშინ საქციელი არ მომწონს. არა, არა უკადრო. მე მაგას ვასწავლი საქციელსა. აი საჭუნავ. თუმარი ხვთისა. დაგინდა. ჭუნავ. მე ჩემი მithkhoms დავიწყვი კიდეცა. ხანცე თუ გამოარდი კიდეც უნდა დალიო. შენ არ გეცქინოს თუმარო. ჭუნავ ყველასთან ეგეთი ახირება იცი. არა, რატომ უნდა მეწყინოს? დასაპირებე. ძალასაცდია. ვინ ძლიერია, ის გადასცემს იმ კოდს. შეიძლება მეც ძალა. როგორ შეიძლება? მიდი. დაუკარით. ისა გამარჯვებული სადღეგრძელო უნდა დავლიო. მოდი. არ გიწინო კიას თუმარო სახელს რომ გეკითხებით, მაგრამ წესია ეგეთი. გამარჯვებული სახელი სადღეგრძელოში უნდა ითქვას. სიკვდილი. ა? სიკვდილი მქვია. ხო მართლა. ტყუის? არა, არ ვთქვი. მე რა ქრაგინდა? მე ვარ სიკვდილი. თქვენთან ადამიანური ყოფა მომენატრე და იმიტომ მოვედი. საუკუნეების განმავლობაში ერთხელ შემიძლია ადამიანად ყოფნა და სწორედ ახლა დამიდგა ეს დღე. ერთო შემიშვი, ერთო შემიშვი. მომისმინე. ფულშვაქს. მოიცა. მომისმინე. დღეს ის ჩასლომდე მოგს ადამიანად ყოფნის ვად. მე ისევ სიკვდილად ვიქცე. ისეთ რატომ მოვედი? ძალიან მომენატრა თქვენთან ხო? კარგად ვიცი შენი მონატრება. ჩვენა ერთი დღე მოგს ადამიანად ყოფნისა და ძალიან გთხოვნო ჩანცა. ნუ იტყვები. რას ვიტყვები? სიკვდილი კი არა. ვაწი რა გიხარე რაღაცა ხარ. მაიცა ჩვენა თუმარი ხვისა. რატო არ აღჯერათ? თუმცა რა მნიშვნელობა აქვს? თუ გინდა ნუ დამიჯერე. მე კიდეც გამიხარდება. დღეს ისეთი დღეა. არც რა სულიერი არ მოგვდება ამ ქვეყანაზე. მაშინ სიკანი? ეგ არ მომკვდარა. როგორ არ მომკვდარა? ჟი. აჰა, შევჭო მე, რა მომწაპოთო? არ შეიძლება რომ მომკვდარა. ეს მე ადამიანად ვიკეთე და მზის ჩასლამდე ასე იქნება. დღეს მარტო ჩემი მოკვლა შეიძლება სხვა დანარჩენი არაფრის. ის სიგანი კიდევ ცოცხალი, ეგერ თავი მოდისულებთ. გაშინეთ ხალხო. მე თქვენთან სამხიარულად მოვედი. მოდით ვიმხიაროთ.
ჭვრილს გაუმარჯოს. შენს გაგიმარჯოს სიკვდილო. სიცოცხლე შვენობს შენითა. მოდი, ძმად გავიფიცოთ სტუმარო. გავიფიცოთ. შენი დედა, ჩემი დედა, შენი ძმა, ჩემი ძმა, შენი და, ჩემი და. გაეფიცე, გაეფიცე ბერო, იქნება მზის ჩასვლამდე თანზე გიყვანოს, იქით განასკისა ქონია. იცოდე ვინ შენ გაწყენინოს, მე მაწყენინოს, გაიგე. დედი, ერთი დღე მოგს ადამიანად ყოფნისა და ძალიან გთხოვნ ჩამომწარე. მე რომ ჩამამწარე ეს ცხოვრება. გთხოვ დედი, მეც დღეს თქვენნაირი ადამიანი. მე არ გებრალები. იცი დედი, დღეს მე ყველა მებრალებით, მაგრამ როცა ჩემ მოვალეობას ვასრულებ მაშინ. თუმცა რომ გითხრა არც მაშინ სიამოვნებს მაინც და. დედა ყავში. არა. ობოლი ხარ. ხო ობოლი. თქვენ თვითონ ასწვით რა ყოფილა სიკვდილი. მე მეტი არ ვიცი რა. აბა, კარგად იყვე.